გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით, ეს გადაცემა გამოსავალია, მე კი მისი წამყვანი რევაზ ბეროზაშვილი. დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივა, იმედია. საინტერესო სტუმრები გვყავს, რუსთავის და შემდგომ თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ბატონი მამუკა ახვლედიანი, პარტია ახალის პოლიტსაბჭოს წევრი, საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი მაია კოპალეიშვილი და ნაციონალური მოძრაობის სამოქალაქო ინტეგრაციის მდივანი ბატონი ედო ჯავახიძე. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრეთ მართლმსაჯულებაზე, მის სისტემაში არსებულ პრობლემებზე, ასევე რეფორმირების გზებზე და ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რამდენად მზად არიან პოლიტიკური პარტიები ზოგადად ევროინტეგრაციისთვის საჭირო რეფორმების გასატარებლად.